ძალიან მოკლედ რო მოუყვეთ ეს ამბავი, შეგვიძლია დავარქვათ coming out-ის პარადიგმა, სადაც ვინც აღიარებს საჯაროდ, რომ ის არის ქრისტიანი, ეს უკვე თავის თადარი იმოწმებს, ის ხდება მოწმე ქრისტესი, ამავე დროს ის ამას მას ამ თავისი coming out-ით გამოაქვს საკუთარი თავისთვის განაჩენი და ის ასრულებს თავის ცხოვრებას როგორც მოწამე, მოწამეობრივად. ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, ფაქტი, რომ ეს არ ყოფილა პირველ ქრისტიანებისათვის განსაკუთრებით შეზარავი მოვლენა. და აი ამაში არის სწორედ ამ პარადიგმის, მარტიროლოგიური პარადიგმის, მოწამეობის პარადიგმის არსიც. რომ მოწამეობით და მოწმებით თუ კიდე ვაღიარებ და მივდივარ სიკვდილზე, და ხდები მოწმე ქრისტესი, შესაბამისად ეს მაძლევს საშუალებას იმისა, რომ მიბაძო იყო მიმბაძველი მესიის, მიმბაძველი მაცხოვრის, მიმბაძველი ღმერთის. ეს მოგვიანებით მუშავდება თეოლოგიურად და მიყავართ იმ ცნობილ ბებულებამდე, რასაც ქვია სხეულებრიობაზე უარის თქმა. და შესაბამისად, სწორედ ბევრად უფრო ქვია, ისე როგორც ჯოჯოხეთის წარმოდგენების შემდგომ, სახინებლის წარმოდგენები და სახინებელი ქართულში ცოტა უცნაურად ჩანს, შინ არის ისე კარგად ვერ გადმოსცემს. სახინებელი პურგატორიუმ ლათინურად, ანუ შუალედური ეტაპი ჯოჯოხეთისა და სამოთხის შორის, ეს ყველაფერი ჩნდება მეთორმეტე საუკუნეში. რა თქმა უნდა, გენია ის ლათინურში არსებობს, ახალახტვაში არსებობს, ანუ ადგილი საიქიოში, სადაც ისჯება ადამიანი გარდაცვალების შემდეგ. და ეს წამება გრძელდება. მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს მაშინ ამ განსაცმენდელ ადგილს? და რითი ხდება განცმენდა? განცმენდა ხდება ცეცხლით. მთავარი სადისკუსიო თემა, ერთ-ერთი მთავარი სადისკუსიო თემა არის მოწამეობის ინსტიტუტი. მას შემდეგ, რაც იწყება ქრისტიანების დევნა შემიცვალა. ეხლა ერთის ძალიან მნიშვნელოვანი მიზეზი, რატო აი ტოლერანტ რომის იმპერიას, რატომ ამოიჩება ტოლერანტ რომის იმპერია, მაინც და მაინც ქრისტიანები და დაუცხრომადდება, როდესაც ისინი არც ერთ სხვა რელიგიას არ დებდნენ. ამის მიზეზი არის ის, რომ ქრისტიანები არიან ერთადერთი რელიგიური მიმდინარეობა, რომლებიც იკრიბებიან საიდუმლოდ კატაკომბებში, ანუ მიწის ქვეშ, და არ იკარებენ არავის არაქრისტიანს. ანუ მათი ღვთისმსახურება, ქმედებები არის გასაიდუმლოება. რაც უკვე წარმოშობს გარკვეულ პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ პარანოიას. ანუ ის ვიღაცა ხალხი, რომელიც საიდუმლოდ სადაც რაღაცა სიმბოლოებით ერთმანეთს ურთიერთებიან, სადაც მიწის ქვეშში ცხოვრობენ, იქ იკრიბებიან, ნაცნარიც დასჩადიან და ერთი ფილოლოგიური შეცდომა შეგვიძლია დავარქვათ, ან ჰერმენევტიკური შეცდომაც, ან ინტერპრეტაციის შეცდომაც. ეს არის იოანე სახარებიდან შეთვის ყოველთვის კარგად ცნობილი ადგილი, საიდანაც მომდინარეობს ზიარების რიტუალი. თქვენ უნდა შეჯამოთ ღვთისშვილის, კაცმავდეთ კაცის შვილის, ადამიანის შვილის ხორცი და დალიოთ ადამიანის შვილის სისხლი. ამის, ანუ რა თქმა უნდა, ეს არის სიმბოლური ენა. ამ სიმბოლური ენის ვერ გაგების საფუძველზე ქრისტიანები გამოცხადდნენ კანიბალებად. და რომის იმპერიაში გაჩნდა ეს პირი, ეს არის კანიბალური დაჯგუფება, რომლებიც კლავენ ადამიანებს, ჭამენ მის სისხლს. მე უკვე მიდის ამ ფანტაზიების დახვეწა და ამ ფანტაზიებზე დღეს აუცილებლად ვულაპარაკებთ, რომ ისინი იჭერენ ბავშვებს, ახალშობილ ბავშვებს, კლავენ და მისი სისხლის სისხლს ლამენ. კარგად დავიმახსოვროთ, იმიტომ ჩვენ თბილისელები, თბილისში განსაკუთრებით, არ ვიცი, მე 65 წლის სკოლაში დავდიოდი და ის მსკოლას ერთფერს ებრაული სკოლა და საერთოდ სოლაკი და აი მაშინ ბავშვობიდან მახსოვს ეს, რომ ეგეთი ის იყო, რომ ებრაელები არიან ისინი, ვინც ქრისტიან ბავშვში იჭერენ, ვინც სისხლს აზროვენ და ისგან ამზადებენ მაცას. ეს ყველა ჩვენთა გასაგებია. ეს ფანტაზია პირველად გაჩნდა ქრისტიანების წინა რომის იმპერიაში. და ეს ეფუძნება სწორედ იოანე სახარების აი ერთი ფრაზის, არა სიმბოლურ, არამედ პირდაპირ სიტყვასიტყვით გაგებას. ამას მე დაემატა, ისინი მამის გამოდის ძისგან შედის, მამა რაღაცები, ანუ
ძალიან გამომარტივებ. წარმოიდგინე ის არის აკრეთვე ინცესტუალური ორგიებს აწყობენ, იჭერენ შობლებს, შობლები აუპატიურებენ ბავშვებს, ეს ყველაფერი არის მათი რელიგიის ნაწილი. აი ესეთი მოვლენები წარმოშობს იმ პარანოიას, რაც ხდება ქრისტიანების დევნის პერიოდული დევნის საფუძველზე. არსებობს კიდევ ერთი მომენტი, რატო იდევნებიან ქრისტიანები, ეს არის შეგვიძლია დავარქვათ ამას, არ სიმბოლური, არამედ ძალიან პირდაპირ პოლიტიკური საფუძველი ქრისტიანების დევნის, კერძოდ რომის იმპერია მოითხოვს ორ რამეს: სხვებლის შეწიროს რომაულ, ასე ვთქვათ, ეს კომუნველს, რასაც ვეძახით, აი ერთიანობას, ან კომუნიტას, ლათინურადაც ქვია, ერთობას, თემს, საზოგადოებას, ანუ ჩვენ ერთინი ვართ იმდენად რამდენადაც სხვებს ვწირავთ, რომაულ სახელმწიფო ღმერთებს, და ამ სახელმწიფო ღმერთების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის რომის იმპერატორის კულტი. რომის იმპერატორი, ეს არის დომიციანის შემდეგ შემოდის ესეთი დოგმატი, თავარქვა დოგმატი არის რელიგია, რომელი რელიგია ეს არის ფაქტობრივად პირველი პოლიტიკური რელიგია, იმიტომ რომ რელიგიაზე მაღლად დგას სახელმწიფო იდეოლოგია და სახელმწიფო იდეოლოგია, პოლიტიკური იდეოლოგია, სახელმწიფოებრიობის პრინციპი არის რელიგიურ ხარისხში აყვანილი. შესაბამისად, რომის იმპერია დგას იმაზე, რომ რომის იმპერატორი არის ცოცხალი ღვთაება, დომინუს დეუს, რაც მეორე იმპერატორ დიოკლეტიანეს აყვავს სამალდებულ ხარისხში. ყველა რომის მოქალაქე ვალდებულია აღიაროს რომის იმპერატორის ღმერთთან. ვინც არ აღიარებს, ის ცხადდება კანონგარეში. კანონგარეში ვინც ცხადდება, ის უკვე განადგურდება. ის შეება. და ქრისტიანები ვარდებიან ლოიალობის კონფლიქტში. ქრისტიანობის ხალხის არ უპირისპირდებიან რომის იმპერიას, ეს არ ეს ძალიან მკნარი თვლილი არის, რომ ქრისტიანები ეძებენ რომის იმპერიას, ყოლიანეს რამს ეკლესიის ერთ-ერთ ყველაზე დიდ ავტორიტეტულ მამას. ესეთი დებულება, რომ ჩვენ ვაღიარებთ რომის იმპერატორს და ვემორჩილებით მას, მაგრამ ვემორჩილებით არა როგორც ღვთაებას, არამედ ღმერთის მიერ დანიშნულს და ღმერთის წარმომადგენელს. მე როგორც ქრისტიანს აცხადებს ორთოდოქსი ხაზი, ორთოდოქსული ხაზი ეკლესიაში, შემიძლია გავხდე შევახციო სასუფეველში, მოვიპირდა დავიწყო სასუფეველი იმის მეშვეობით, რომ ვეწამები, აღვესრულები ისე როგორც მაცხოვრად. და ეს იქნება იმის გარანტი, რომ მეც უბრალოდ გავხდე. აი, რამოდენიმე ციტატას წაკითხე. პირველი ციტატა ეკუთვნის მეორე საუკუნის ერთ-ერთ უდიდეს თეოლოგს და საერთო ქრისტიანული დოგმატიკის ერთ-ერთ პირველ ფუძემდებელს, ტერტულიანეს. ერთადერთი გასაგები, რომლითაც სამოთხის კარს გააღებ, არის შენი საკუთარი სისხლი. გავრიელი სისხლი. გავიხსენოთ ამის სხვადასხვა ვარიაციები. ეს შეგვიძლია დავინახოთ პოეტეს ფაუშშიც. სისხლი არის გასაკუთრებული წმენი, ესე ამბობს პოეტე. სტუდიის და ბეზონდერას აღდგება ეს შეხერს, ანუ გასაკუთრებული სითხე არის სისხლი. ანუ ეს ტრიალებს და ჩდება სხვადასხვა ეპოქაში. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ხოშე გუშინკი ფოტი ამაზე და თორმიგეს ვარაგებული, რომ რაცა უნდა რაციონალურ დონეზე ფიქრობდე მართლები, მასტიკოსები და ორთოდოქსი ქრისტიანები, ემოციურ დონეზე მეც უნდა ვთქვა, რომ ჩემთვის ეს აზრი უფრო ახლობელია, რატო ეხა მოკაეხარგულას. კიდევ ერთ ორ ციტატას მოგახსენებთ, ეს არის ეგნატე ანტიოქიელიას მეორე საუკუნის მოწამე, მის სამწამების აქტში წერია: ჩემი ღმერთის ღმერთთან მივაღწევ, ხო, ჩემი ღმერთის ტანჯვის მიბადე. ანუ ის, რომ ქრისტიანები იდევნებიან და მოწამეობრივად ასრულებენ სიცოცხლეს, ის არ არის მათთვის განსაკუთრებით დიდი უბედურება. და ამის პირველი, ერთგვარი ესეთი ფილოსოფიური დაფუძნება მოხდა მეორე საუკუნეში, ასევე დაახლოებით 150-ს და 155 წლებს შორის. კერძოდ იუსტინე ფილოსოფოსი. იუსტინე იყო პერსონალური ფილოსოფოსი, რომელიც გადავიდა და შეიცვალა თავის საწმუნებად და გახდა ქრისტიანი, მოინახა ქრისტიანი და შესაბამისად მეორე აღესრულა როგორც მოწამე. და ის სწორედ ამას ამბობს, რომ ჩემი მოწამეობა და წამება, ტანჯვა, ან მიბაძვა ქრისტესი მაძლევს საშუალებას, რომ მე ვემსგავსო მაცხოვარს. და შესაბამისად ის, რომ ფაქტობრივად ერთადერთი საშუალება, რომელიც მე შემიძლია მართლაც ვიყო ქრისტიანი, ჩემი coming out-ი როგორც ქრისტიანმა მოაწყო, უნდა ვეწავო. თუ არ მაწამის, მე არა ვარ ქრისტიანი.
ძალიან მარტივი ის არის ამას ეს განოშიც ხომა რომ ახსენე მაზოხიზმის თუ სადომაზოხიზმის პარადიგმა. მოსე ცოტა მოგვიანებით და მოგვიანებით დავბრუნდები. აი კიდე პოლიკარპე საკლებიდან არის. ერთის პოლიკარპე პირველ საუკუნის ქრისტიანი მოწამე. ერთი საათი წამებით მოიპოვება მარადიული სიცოცხლე. ეს მისი წამების საკლებიდან არის. ანუ ერთი საათი ვერცაჩი მოგვიანებით რატო ნუ რა მოხდა? საათი გაუწელიან წამებას და შესაბამისად ამის საფუძველზე მოგენიჭება მარადიული სიცოცხლე. აგნოსტიკოსები ამბობენ, ფეხახო ყოა კარიჟი, აწამება ის სადინახავს და დარე გასაცხლებული. ანუ თქვენ იმდენად განუვითარებლებით არ გონებრივად, რომ ვერ ხვდებით, რომ ეს არის სიმბოლური ენა, რომ ქრისტეს აღდგომა ეს არის სიმბოლიკა. არის უფრო რადიკალური თეზისები ტექსტებში, რომ ქრისტეს საერთოდ არ გაუკრავ ჯვარს და არც აღუდგარა კონკრეტით ეს ყველაფერი არის მხოლოდ და მხოლოდ შინაგანი სულიერი სიმბოლოდ. თუ გვინდა ღმერთი შევიცნოთ და სასუფეველში შევახციოთ, უნდა ჩავღრმავდეთ ჩვენ თავში. ფაქტობრივად, მთელი მეოცე საუკუნეში აჩენილი ფსიქოანალიზი, ანალიტიკური ფსიქოლოგია ეფუძნება ამ პრინციპს. ერთი ძალიან ცნობილი ჰოლანდიელი მეცნიერი, რომელმაც აღმოაჩინა და გაშიფრა და მოითხრა გნოსტიციზმის საუკეთესო ცნებად, ჩილკის პელი ამბობდა, რომ ფაქტობრივად გნოსტიკოსებმა შექმნეს ანალიტიკური ფსიქოლოგია, ფსიქოანალიზი. ისინი არიან ამის გამოყენებები. იმიტომ რომ საკუთარ თავში შესვლა, რომელიც ასევე ანტიკურ ეს ყველაზე ცნობილი პერსონული აპოლონის დედოფალ აპოლონის ტაძარზე წარწერილი ამკლიფული ფრაზა ნოთისე ოტონ შეიცაშა თავშენი, აი ამ ფრაზის გაცოცხლება ხდა გნოსტიციზმში. შედი შენ სამყაროში, მერ შეიცნო მხოლოდ საკუთარი თავშეცნობით, სამყარო შეიცნო მხოლოდ საკუთარი თავშეცნობით და კიდე უფრო დიდი რადიკალიზაცია მიდის. გნოსტიკოსები არ არიან ის, არ არიან ჰედონისტები, არ არიან ციტკმოვების და განსხვავების მოყვარული და არ უნდა წარმოვიდგინოთ ის ორთოდოქსი ქრისტიანობა მათ პრასტებს უკეთ ჩიშები. ეგ შეიძლება წამების. ისინი ამბობენ ასეთ რამეს, რომ წამება და ტანჯვა არის შინაგანი მდგომარეობა. როდესაც ადამიანი შეიცნობს სამყაროს, ის განიჭებს სამყაროს თემი საშინელების შეცნობა, დემიურგის მიერ შეცნილი სამყაროს საშინელების შეცნობა, ვტანჯავს. და ეს ტანჯვა არის ბევრად უფრო ძლიერი ტანჯვა, ვიდრე ფიზიკური ტანჯვა. ანუ ერთხელ ატრახები ან გავეკრათ ჯვარს და მოვაჭრები, მაგრამ ეს არაფერს არ გვაძლევს. ჩვენ სამყაროს ღმერთს ვახლობდებით, საკუთარ თავში ჩაგმავებით და საკუთარ თავში ჩაგმავებიდან სამყაროს შეცნობით. ეხლა ეს პროფერი ხდება და პარადიგმა იცვლება მეოთხე საუკუნეში ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების თანა. ეხლა რას ვხედავ? ჩნდება ძალიან პოპულარული ჟანრი აგიოგრაფია. აგიოგრაფია მაპატიებს ამის გახსენება შეიძლება უფრო ყველა ბოლბოლოს ხოლიდან ვიცი ჩუშანის სამებიდან რეებს ვხედავთ. ანუ ეს არის გამოთავებელი აღწერა დეტალური და დეტალური აღწერა ადამიანების წმინდა მოწამეების წამების. ერთი ყველაზე ცნობილი გარდა ისტორიული ფიგურებისა და როგორც არის ასე შუშანი პირი სხვა მოწამეები ვიცით აგრეთვე გამოგონილი წმინდანების ცხოვრებები, ეს ყველაზე ცნობილი ორი გამოგონილი წმინდანი არ არსებული ისტორიულად, მაგრამ სინთეზურად შექმნილი, ეს არის წმინდა გიორგი და წმინდა სებასტიანი. აი თავისთავად რა არის ფანტაზია? ძალიან ფიქრშად შეიძლება ჩანდეს ამ დროს ფსიქოანალიზის შემოყვანა და ფროიდის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი განსაზღვრება ფანტაზიის. ფანტაზია ერთმნიშვნელოვნად და არა ორასრულად ემსახურება სექსუალურ აქტებს. და ეს არის მასტურბაციული სიამოვნების საფუძველი. ხო, რატო შემოვაქვს ეს სექსუალური აქტების მომენტი? Ну, როდესაც იქნება გარკვეული ფანტაზიის მოდელები ფსიქოანალიტიკური მოძღვრების თანახმად, ეს ფანტაზია არის არა რაღაცა რეალობის აღწერა, არამედ ადამიანის შინაგანი სურვილების გადატანა აღწერის ობიექტზე. ანუ თუ მე ვიგონებ ესეთ რაღაცას, ეს არის ჩემი გარკვეული შინაგანი სურვილების გამოხატვა, ისთვის ფორმის მიცემა და არტიკულაცია მისი მეშვეობით, რა. ანუ მე ჩემი საკუთარი შინაგანი ფანტაზია, როდესაც
ვიძახი რომ თქვა ვიღაცა მოწამე დაფილიტე საწამეს დაგვიჯეს რაღაც არადამიანური ტიმლები მიაყენეს და ასე შემდეგ. ანუ ფსიქოანალიტიკური პროცესი წერჩენი სურვილის ასრულება წარმოსახვის დონეზე. და გამოხატავს სწორედ ეხა თუ გადავიდეთ ამას კოლექტიური ფანტაზიის დონეზე, ანუ იქმნება გარკვეული ტიპის კულტურა შეგვიძლია დავარქვათ, ან საზრუნო მოდელი, რომელიც თავიდან ბოლომდე არის აგებული წამებაზე და მოწამეობრივ ფანტაზიებზე. ქრისტიანობა არის სახელმწიფო რელიგია, შესაბამისად ერთ ქრისტიანს ასეთ ხელს ვერ აღიარებს, აღარავინ აღარდებს მათ. და რას იწვევს? ეს ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ქრისტიანობა თვითონ ზუსტად თითქმის ერთი ერთზე გადაღებული იწყებს სხვების დევნას. ზუსტად ისეთი ცეცხლითა და მახვილით და არა მარტო ცეცხლით და მახვილით, ძალიან საინტერესო ეს არის, რომ იგივე ბრალდებებით, რასაც ქრისტიანობას უგენებდნენ თქვათ რომაელები, თუ ისინი კანიბალები არიან, რომ ბავშვისის ცხოვრენ, ეს პირველი სხვები იქნება ებრაელობა და იუდაიზმი, იუდეველობა, რომ ებრაელები არიან ისინიც მოკლეს მაცხოვარები, უარყვეს მაცხოვარი, შესაბამისად ებრაელები არიან ისინიც ქრისტიან ბავშვის სლავენ და მისი სისტემის გადასულ მარცხს და ასე შემდეგ. მოგვიანებით ჩნდება აგრეთვე სხვა სუბიექტები ჩნდება, ვისაც უნდა დაბრალდეს ასეთი მოვლენები არა, ნუ ეს არის უკვე ცვალებლები. ჩვენ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია ყოველთვის არის, რომ სისასტიკე ეკლესიის მხრიდან იყო დასავლეთში, კათოლიციზმში და აღმოსავლურ ქრისტიანობაში ესეთი რამ არ მოხდა. რა თქმა უნდა, ძალიან სასაცილოა. ჩვენ ინკვიზიციის სისასტიკე ვიცით ამავე დროს იმ პირდაპირ იმპერიისგან, რომელიც რეფორმაციამ შექმნა. პროტესტანტულმა მოძრაობა. და მას წამოწიეს მთელი კორუფციაც, გარყვნილებაც, სისასტიკეების და განსაკუთრებით ის ინკვიზიციის სისასტიკეები და შესაბამისად მთელი ევროპული მეცნიერება დაწყებული რეფორმაციის პერიოდიდან დღემდე იკვლევს და აჩვენებს ამას მაქსიმალური პოპულარიზაცია მოხდა იმ თემის, რასაც ჰქვია ინკვიზიცია და ადამიანების დაცვა და წამებები და ასე შემდეგ. ეს არ მოხდა აღმოსავლურ ქრისტიანობაში, იმიტომ რომ ჯერ ბიზანტიამ შეწყვიტა არსებობა, მისი სამართალმემკვიდრე რუსეთი არის ყველაზე დიდი, ნუ ოფიციალურად რუსეთმა დაირქვა, რომ ეს მეორე ბიზანტია, ახალი ბიზანტია, მესამე რომი და ეს მიიჩქმალა, მაგრამ ნუ ჩავეწიებით, წავიკითხოთ ბიზანტიის ისტორიას. ბიზანტიის ისტორია 1000 წლის განმავლობაში არსებობს ეს იმპერია და მისი არსებობის ფაქტობრივი საფუძველი არის მწვალებლების დევნა. აი, როდესაც რაღაცა მომენტში შეწყვიტეს, იმიტომ რომ ფიზიკურად აღარ შეეძლო, მთელი ბიზანტიის არსი იყო, რომ ებრძოლა წვალებლობის წინააღმდეგ. შესაბამისად ისინი თითონვე ქმნიდნენ და იგონებდნენ ამ წვალებლებს. ანუ არ შეუძლია სხვანაირად არსებობა. აი, პაზოლინის რო აქვს ეს ცნობილი დებულება, რომ ეკლესიას არ შეუძლია სხვანაირად. აი, ეს არის, არ შეუძლია სხვანაირად, თუ მას არ აქვს მტერი, თუ ის არ აწამებს ფინანსებს, თუ არ ებრძვის და არ ამაცებს. ამიტომ ის რაც მოხდა 17 მაისს, მე ვფიქრობ, რომ ამას ძალიან ლოგიკური საფუძველი ჰქონდა იმ პერსპექტივიდან, თვითონ საეკლესიო პერსპექტივიდან. რა თქმა უნდა, ეს ჩვენ ანაქრონიზმი არის 21 საუკუნეში ფილოსოფია. მაგრამ თავისთავად ეს არის ჩადებული ამ ვიზაში. მაზოხიზმი ტერმინი გაჩნდა კონკრეტული თარიღით, რომ დავასახელოთ 1881 წელს ავსტრიელმა ფსიქიატრმა რიჩარდ ფონ კრაფტ-ედინგმა დაწერა პირველი სექსოლოგიის ფუნდამენტური სახელმძღვანელოვანი წიგნი, მონოგრაფია ფსიქოპათია სექსუალის და იქ მან პირველმა აღწერა სექსუალური პერვერსიები და მათ შორის დაასახელა სადიზმი, ზოოფილია, ზოოფილიას ხო სოდომია ერქვა, ეს საწინააღმდეგო ქრისტიანული ტრადიციის, ქრისტიანულ ტრადიციაში სოდომია ნიშნავს ჰომოსექსუალობას, მაგრამ სექსოლოგიაში სოდომია ნიშნავს ზოოფილიას. და ასე შემდეგ, უამრავი სხვა სხვა ტიპის პროფაგია და ასე შემდეგ, სხვა სხვა ტიპის პერვერსიები, და მათ შორის მაზოხიზმი. მაზოხიზმი დაერქვა ავსტრიელი, ძალიან იმ დროს ძალიან პოპულარული ავსტრიელი მწერლის
რომელიც ოცხალი იყო ამ პრის ლეოპოლდ ფონ ზახერმაზოვის ნაწარმოებების მიხედვით. სადაც არის სწორედ აღწერილი სცენები, მოგხსენებათ, ვისაც საკითხული დაწყვეტ ვენერა პეტროვიჩი, მისი ყველაზე ცნობილი და რაღაც საუკეთესო რომანი. ადამიანი იღებს სიამოვნებას იმისგან, აქ ხანის და მამაკაცის ურთიერთობა აღწერილი, ქალი არის დომინანტი და მამაკაცის აწამებს. ეს არის სექსუალური აღზნების და სექსუალური სიამოვნების მოპოვების საშუალება. როგორც ფონ ზახერმაზოვი ცოცხალი იყო, როდესაც გახდებოდა იმა, მისი სახელი უწოდა ამ პერვერსიას და მას ძალიან დიდი სკანდალი მოყვა, რომ მაზოვი ძალიან პოპულარული ავტორი იყო, მას ახლდა უამრავი თაყვანისმცემელი და ხალხი აღშფოთდა, რომ ჩვენი საყვარელი მწერლის სახელი რატო დაარქვეს პერვერსიას. აი დაახლოებით ესეთი მოვლენა იყო მაშინ და განსაკუთრებული აქცენტი მაინც რატო ფსიქოანალიზში არსებობს ფროიდის პირველ გადამუშავებული სადომაზოხიზმი. ანუ ეს არის ერთი მედლის ორი მხარე. მაზოხიზმი მოიცავს თავის თავში ასევე სადიზმისაც. ისე როგორც სადიზმი მოიცავს მაზოხისაც, იმ არსებობს მოძალადე და მისი წვერი. მე უფრო ამ მოდელს ამიღებ, უკეთოთ იმისა, რომ ამან ძალიან დიდი კრიტიკა განიცადა და გასაკუთრებით კარგიოსოფოსის ჟინდენოზისაგან, რომელიც იძახის, რომ მაზოხიზმი და სადიზმის ორი რადიკალურად გასხვავებული ფენომენები. მაგრამ მნიშვნელოვანი არის ერთი მომენტი. მე ვაჯამებ მაპატიეთო გამიგზელდა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი, რასაც ძალადობის სივრცე, მოწამლებების სივრცე შეგვიძლია დავაკავოთ, არის ის, რომ როდესაც გარკვეული ტიპის არაფოთ სოფლებრობის არამედ უფრო კულტურის თემ სოციუმის საფუძველი ხდება მოწამეობა, ეს პროექცირებს და ეწევა რეპროდუქციას, პლაცარგობნას, პლაცარგოებას ისეთი გარემოსი, ისეთი კულტურული ან პოლიტიკური წესრიგების, სადაც შესაძლებელი ხდება წამების რეპროდუქცია. და ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ უშუალო ანალოგი პირველი ქრისტიანობის მე-19 საუკუნეში გაჩენილი მოძღვრების, რომელსაც ეწოდა ძალიან მარტივად უთხრად მემარცხენე სოციალიზმი, პირველად კომუნიზმი, დაწყებული. რატო გამოყენებ ამაზე ყურადღებას? ჩემი აზრით, მქონდა ამაზე პუბლიკაციაც, ძალიან გავს არსობრივად, თვისობრივად ძალიან ახლოს ერთმანეთთან მარქსიზმი, ზოგადად მემარცხენეობა და ქრისტიანობა. იმიტომ რომ მარქსისტები არიან პირველი რევოლუციური მოძღვრება, რომელიც განიცდის დევნას, სასტიკ დევნას, შევიწროებას, ტანჯვას, რეპრესიებს. ჩვენ ვერ ვიტყვით იაკობინელები, რომლებაც წარმოუდგენელი სისასტიკეები ჩაიდინეს ერთი წლის განმავლობაში 1793 წელს ფრანგული პარიზი ყოველდღე ურმებით მოქონდათ მოკვეთილი თავები და შობლებრივი მოვლენა იყო. ყოველდღე გამოდგენდნენ 10 ადამიანს, ასობით ადამიანს, რაც შეიძლება თქვა ისე რაც რომ ჯოზეფ უშე პრობლემს იყო შინაგან საქმეთა მინისტრი თქვა რომ ის ისმენს რატო მეძახით მეყო გილიოტინების რაოდენობა დღიურად 5000-მდე ჩამოვიდა. ინტერესაბადე იყო შეიძლება. დღეს 5000 ადამიანს აჭრიდნენ თავს. დღეს ჰუმანურია რომ სხვა ვაჭრებს სხვა ვაჭრებს. ანუ იაკობინელები არ ყოფილან ისინი მის განიცდიდნენ რეპრესიებს და ყოფილიყვნენ შედეგი რაღაც რეპრესიული სისტემის. მაგრამ სოციალისტები, მე-19 საუკუნეში გაჩენილები, ეს არიან მოწამეები, ზუსტად დააყოფნეს ესეთი ანალოგიები ძალიან ბევრი შეგვიძლია დავინახოთ იმ დემონის და შემიწროების, რომელიც ძალიან გავს სწორედ ადრექრისტიანობას. შემდგომში მოდის საბჭოთა კავშირი იქნება, ანუ რუსეთში იმართებს ოქტომბრის რევოლუცია, მემარცხენეები მოდიან, კომუნისტები მოდიან სათავეში და განსაკუთრებით სტალინის დროს იქმნება რეპრესიის ან მოწამეობის სივრცე. ახლა პოლიტიკოსის, არამედ მოწამეობის სივრცე. ახლა მე მინდა საიტიერ მიმოს ყველაფერი მოგახსენებ. ამაში დავინახოთ, თუ კი შეგვიძლია ასე დავარკვიოთ პოზიტიური ასპექტი. ანუ ადამიანი, რომელიც იდევნება განიცდის რეპრესიას, ვეჩერ ძალიან ახლობებია პლანეტაში პაკრიტიკებს ავთების გამო და ვიეჩქე, რომ მე ვაფეტიშებ ამ სადომაზოხის პუნქტ იდეალს, ყოველთვის ვქვას რომ ამაზე ხშირი დისკუსიები, მე ვაღიარებ, რომ შეიძლება მართლაც ასე არის, მაგრამ რჩებია დებულების ერთგული
ეს არის ამავე დროს პირობა იმისა, რომ შეიქმნას მოწამეობის ესეთი შეიქმნას მოწამეობის ესეთი ფიგურები, რომელზედაც დგას ის გიგანტური კულტურა, რომელიც წარმოიშვა საბჭოთა კავშირში და მეამას ყოველგვარი უპირობების გარეშე ამკიქონია სწორედ სტალინის ეპოქაში, უზარმაზარი სისასტიკის და რეპრესიების ეპოქაში და ამ რეპრესიების შედეგი იყო ის გიგანტური ფიგურები, რა თქმა უნდა, დებილები, თვალირეკა, ნიჭოები, სამეცნიერო აჭარები და წარმოიქმნა რა პეცვერა. მანდელშტამი, ცვეტაევა, მარლან შალანოვი, ანდრეი პლატონოვი, აი ეს ორი პასტერნაკი, დანიელ ხარმსი, ანუ ის უზარმაზარი გიგანტური წერბობა, ზოგადად კულტურა, მსახიობები, რეჟისორები, კომპოზიტორები და ასე შემდეგ, ვინც აერს არაადამიანური სისასტიკე გამოიარეს და მარლან შალანოვი ვარებით, აი ეს გაუწყო გულაგს, 26 წლიან გულაგს, თუ წავიკითხავთ მის ნაწარმოებებს, რომელიც არის ჩემი აზრით. სოლჟენიცინი არის ახლოს ვერ მიმაიმს სისასტიკეებს აღარ. ჰატრული ფასერის ქვეყნი, რაც შალამოვმა აღწერა, ყოველდღიური ბრძოლა გადარჩენისათვის და აი ამის გამოტანა და აღწერა. ანუ მოხდა იმ ტიპის ურადიკალურესი გამოცდილების მიღება და მისი გამოსახვა. და რომ არა მე აი ზალკო და მე ამას და რომ არ მოხვედრილიყო თქვა შალამოვი გულაგში და 26 წლის განმავლობაში არ მოვიდიყო ყოველდღიურად წამების და სიკვდილის ზღვარზე არ არის და არ იქნებოდა ეს დაწარმოება. აი ეს უსასტიკესი გამოცდილება არ გამოისახება. ეს არის ჩემი აზრი. მაგრამ კიდევ ერთხელ მივაუწყებ, აი თავარი თეზა რაც იყო, რომელიც მე რომელსაც მე ვაკავშირებდი იგივე 26 ფაქტორი და მაისტერი საპოტის ფოიდი გამოცდილება. არის სწორედ ის, რომ მათ ამ საზრომო სისტემას, ანუ გამხეცებას, გამხეცახცებას ადამიანს მე რაც ვაკილი კადრებში. თქვენ ალბათ ბევრობეთესა დაინახეთ, ვინ საკუთარი თვალი ნახეთ. ეს მე ეგეთი აღფერი არ მენახა. არ მენახა სამთავრობოს ორი მეტნაკლება თანაბარი წარის კონე შეიარაღებული ძალა ეწოდა ერთმანეთს. აქ რამოდენიმე ადამიანი, აი როგორც პირველი ქრისტიანები და უცხოელები, დგანან კაციჯამიების წინაშე და საკუთარი თვალებით უყურებენ მათ განადგურებას, არა მათ ფიზიკურ განადგურებას. აქედან ძალიან ბევრი რაღაცის ახლებურად დანახვა შეგვიძლია. დავინახოთ აგრეთვე პოზიტიურად. პოზიტიურად არა ის, რომ ჩვენ გავძლიერებთ ჩვენს წინაშე, ამაზე არ ვარაფერ. შეხვედრით კულტურული თვალსაზრისით, შეხვედრით ლიტერატურული, შემოქმედებითი თვალსაზრისით. ის გარემო, ის საშინელი გარემო, რომელმაც საკუთარი ვიღაღი ჩამოიხსნა და საკუთარი სახე დაგვანახა 17 მაისს, ვაძლევს იმის საშუალებას, რომ მთელი ჩვენი შინაგანი და რეგანი თუ ასე შემდეგ ძალების კონცენტრაციით ქმნათ და ვიბრუნოთ დაკარგული სივრცე. იმიტომ ჩვენ როგორც ჩანს ბოლო პერიოდმა ძალიან გაგვაზარმაცა ის, რომ ჩვენ დავთმეთ ის სივრცე, ის კულტურული სივრცე აქ არ არსებობს რეალურად, რა ჩვენ სივრცე დავკარგეთ, ეს სივრცე დაიკარგა, დაიკავა სხვა ძალა. დაიკარგა იმ ძალამ, რომელსაც არაფერი საერთო შემოქმედებით და სააზროვნო აზროვნებასთან, შემოქმედებასთან, სოფლებობასთან, კულტურასთან, სულიერებასთან.